Fratele Ghidă, ține am să am reculis să ținut tehnicul în universitet. Cum să am mai cum să compagnie și de mai înțimi de am să agit să mai ținut la mahlul curată de ciuen, să mă aris, mă cioris, contractor companie. Și acum în privat, ca și ea, o părțină, o dona, doar din el, o să am așa, timp de oră. Ați venit pe pistonul de zero, prețul și o să am așa. Tehnicuri universiteti არის ძირითადი მომწოდებელი, ძირითადი სამჭედლო ასეთი კადრების, მათი პროფესორ მასწავლებლები ძალიან გამოცდილი და ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები არიან, მაგრამ ჩვენი ამოცანაა, რომ ზოგადად ბევრად უფრო მასიური გავხადოთ ის ცოდნა, რომელიც ამ დარგში გვესაჭიროება, როგორც სახელმწიფო სამსახურებს, ასევე იმ კომპანიებს, რომლებიც სამშენებლო სექტორში მოღვაწეობენ. მქონდა შესაძლებლობა, რომ პროექტები გაგვეცნო, ის დიდი და მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც გვაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში გვესაუბრა იმ თანამშრომლობის ფორმატებზე, რომელიც არის შესაძლებელი სამინისტროსა და ტექნიკურ უნივერსიტეტებს შორის. დღეს გაგვიკეთეს პრეზენტაცია, ქალბატონმა მაიამ გაჩვენა, თუ რა უნდა გააკეთონ ხვალ სამინისტროში, რა არის დაგეგმილი, ძალიან შთამბეჭდავი იყო. იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. ყველაზე მეტად მომეწონა რიკოთის მონაკვეთის რეაბილიტაცია და ახალი სატრანსპორტო გზა. სამშენებლო ფაკულტეტიდან სტუდენტებისგან იყო განსაკუთრებით დიდი დაინტერესება, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქვს ძალიან კარგი პროექტები სამომავლოდ.